ბატონებო. პეტერბურგის საიმპერატორო უნივერსიტეტის აღმოსავლეთის ენების ფაკულტეტი სალამს უძღვის თავის ყოფილ მოწაფეს. დაუერთეთ თავის ხმას იმ დღესასწაულს, რომელსაც ქართველი ხალხი უმართავს ზეგარდ მუნიჩის ცხებულ პოეტ ლირიკოს. Ქურის მაღაროების მუშებისას ხოსან ვაჟა ფშაველასაგან ოი ჩაჟაკო ჰაჟა ვაჟა ვაჟა მე სამაცია ლევჩენა ხელს თავზე ხემლის დედამა, მეტადი, ბევრი გადარჩო შენის თანები დედამა. მადლობელი ვარ ულიქა, შოთაინს, სულის მხენამა, სამშობლოს, სამსახურისთვის, ჩანგი, იკურთხოს დედამა. Ekaterine, ale gama kare başka. Başkası bacak şortsani. Su kargat gavzate. Başkası gavu ad adamiyani. Ama o dedi.
Honda Gregoria. Emanache. Amanache, Shuli, Segamanache. Reidan ori bavshi deda iknes. Me minda sheni ko chemi bavshi dida. Me qualaze gharibi gakhlava kalbato dit. Dit. Kheda. Я любив, что не бавши писать, ты с чем он? Мано, колбату. Мано. Да, вы дали, колбату. Да, кьян, шен с бавши. Амбаку, колбату. Чем саста агаки? Ага. Бедниели, сели, сали, дамитка. Кайфеды, аконимо, агва. Нахиброла, Гугуна, так я. Нахиброл. Оболи гахлов калватону. Дедар гахсу. Dedar mahsus. Nana mahsus. Ay. Çit kus ehmet mesmi. Nana. Ich sah sachlich.
ჩემ მას ვერ ნახავ. ნუ გამომკვები მას. შენ ახლა ორი შვილის დედა ხარ. ბევრი საქმე გექნება. დარჩი. Tan amar.
¡Mamá! ¡Gente, mamá! ¡Adiós, presidente! ¡Cuánta cosa!
Aravin da gina khosat akhleshi. Horem batoni gamiri khosat. Imara mero minda ima khomari. Ah,
ქალაქის კეთილიგური მახარებში. თუ რამე დარჩა ჩემში კარგი და კეთილი, მხოლოდ იმიტომ, რომ მე სოფელში ვიყავი გაგრძელებული და ლეხის ბავშვებში ვიზრდებოდი. არის მაღალი გეგონება ქაშიაო? ის აქ ქაშია, აქ მიწაზე. კლდეზე ეს ციხე აშენებს. რა ხქია? მოდინახე. მოდინახე. მერე როგორ მიხვდე ნახავ თუ აქ ქაშია, აქ მიწაზე? ო, რამდენჯერ ასულვარი იქ და შაიროვაში დამღამები. შაიროვა? შაიროვა მეცი. ასწავლე მისანა გამოცანა, რომ ამირანი ვერ გამოიწვის. ო, ასწავლე. კარგი. დაგაბარე. რუბლებში ამაღლებულა როგორ ოცნება კაცისა. შურიდან ასე გგონი არც მიწისა, არც ცისა. მოდი, ნახე და იცანი, არც შენინანი, არც ცისა. მოდი, ნახე და იცანი, არც შენინანი, არც ცისა. კაკაკი, ვინდა გაბარა არ უთხრა, გეცნი? ამირანი უეჩოდად გამოიცნი. რაქნა. Santa Fe,
როგორ თოფლება კაცისა ჩორიდან ასე გოლია ას მისისა ასისა მოდი ნახე და იცალი აჩენი რანი ფასი ეგრა გამოცანა რაღაც აბდა უკდა ამირა მაგას ჩემს მეტი ვერარი გამოიცდო ჩემო კაკო და ერთ ვერარი გამოიგონე და ჩემს მეტი განაცხარე რუბლებში ამაგლებულა როგორ წოცდება კაცი მაგაკი შორიდან ასე გონია არც მისისა არც ისა მოდი ნახე და იცანი არც შენი რანეს არც ისა მიგიხვდი და მოგეს კნას იქნები დამაჩვევი ამირან იცი მე ეხლა გავიგერა ყოფილა რა ეხლა ვერ გეცხვი ვერა სიმონი დამ დაბრუნდა ჩემი უფროსი ძმა ილიკო არც ერთ მაგიცოდით რომ ერთი ერთით სარგებლობით ორივე ძმები მე სავანიდან ბაბუა ესტატეს სისტილამდე ის კი პეტერბურგიდან სასახლემდე Ado,
აი ახლა დედაქალს გამეტირე და ესაა. არც მე მაქვს. Ratón, cat, ya te quita mi paso.
განაშენ სოთელში გასწავლიდნენ, რომ ბატონი შვილი ხარდაშენი სიტყვა კანონია? არა. მას რა თქმა პაგრას ნაგიბროლას მოყვანა? არ შვილი? არ ვიცი. აი, ასეთ დაუფიქრებელ ბრძანებას შეიძლება უგერდებას მოყვანა. Ama Batonis kurdan eba. Tamam, işin o ne okulu kurdan, nerede bulamazsam.
ჩემი ჩემი ბრალი არ არის. ეხედე, ნანი ბროლა იცინი. Let's see.
Ne romeni hai tu poatere? Efti, poi, san, Nicolaze, vuoi capiti? Ma ce ne hai lì? Efti, poi, porti panizze, e ti capiti? Sota, Thank you.
잘해요. 사드가고. 마그람 한글리가 소펜 가하랩스 리스메스 가나 탑슈랩스 라레나벌 그리사스 미시가 못산 이리시라샤 카리차드가 가디카라 다드가 다리 물치 베다우스 모겔벤 메고브리스티스 메고바리 미화나다다 신셰비다 그나라 스킨라 그델나바치가 먹고 스토마스 디나 피크레스티라 아우와라 베르디니 이크사다 치세구레 린치 토틀레 수첼니야 수이라우다 타우세브레 사스웨비 체디스 파피 다라스케다 피크타구이브 나지브로라 추마스 이르 이르치 호가 이가트라우스테 Так, Мария, мог дать. Дарма дахкра, элдаэца, дарум кринки тарда узнал. И кве, ух мот чайке, и кхам чигурет дахну. Укурем да соли санчва. Олон, оне мой кри тада мое бой сел чуа. Мили да даускрам пира. Чум, мустили генасвал. Раз и нахал из Мария, дай ведь ты все умал. Когда и где гуиданек трус габари даст из Мари, медаща не сипару, миндай из лампари. Моих я да стремлен, а муж пропавший гости. Да, тхнара, дам швидалер, да бел избежит. Болот камо брундас умри саген да утхрае. Адес мао, гави зеба сара пирес гонья дре. Маграм ротам шутах же шиам чняма кримир. Гадко фром харк мако пир. Шия фулегана чеви тели натра да сурви. Шева сурви. Моги хвари. Руат и гаеш. Un crochet chat, ¿sabes? Tu casa. Gana apatía, mira.
ასეთი შეურაცხყოფა შეუძლებელი. გათხოვდება რომ თქვენ ყველა ძალიან გაინტერესდით. რა თქმა უნდა, განა, მაშ. განვაგრძელ. რომ ჩავიდნენ შორი ახლო, ვინდვის პირა იქვე დაბლა, მას კინძელმა შეაჩერა თხენი და ხმა იმაყო. იგიშვილო, ირშაობა ვიცი შენი შემიტყვია, და დღეიდან ჩვენ ორშუა მოციქული არის ტყვია. აქმა დათ, დამეკარგე, ხილად, არფაც შემაყარო რომ თუთგუნზე უცხავე და შენი სისხლი არ დაუყარო. მაცხავინე რაც შეგწოდეს ისინი დიდი გამიმცელა. რაც ქვეყანას მიაჩნია ძუმზე უფრო უმტკიცესაც რომ გაწეხე ის შეყოფა სიკვდილამდე შენ საქმეს. გადინახე ის მოძღვარი ვინ შვილივით გამოგზარდა და უამბე შენი სპირით რაც Come on, what's his name?
ამის მომჩენით შენთან საუბარ პოეტო წერეთელო. ხედი. შიდა გაკოჩის გოგოლებ ჩვენ მომჩით პუშკით. გადაშარეთ 95 გვერდი. ხერა. Raigo, caballero. ¿Cómo te has ido? Ahora, pasan un más tarde. Más allá. Sana Pushkin. Y mis guardas, y da usted ya, las chuenas creso matías ya da vestir. ¡Cari! ¡Pasita, Cari! ¡Seita! ¡Seita! ¡Carachale, vos vos gametes con el guardi! Мой друг, отчизне по светим души прекрасные пары. Эфисква! Пушкин, товарищ Верь, найдет она царя пленителей у счастья. Эскивинсква! Николадов! На обломках самовластья напишу наши имена! Чего? Так, Эдин! Gamsterdeli.
Poema. Ratom çöde tam poemaz gamdır dedi. Yer misiniz? Uzgunin çent ve dago gebs. Armesmis ve pervergamikia. Patonevo, çekit kredikak. İkrep çabuk seret ve samlatar mı bir tunda bak slobinosom çön tunda boyutmaz tan. Ha? Legal mi fikriya? Magram, tu es fengstu? Kadi takeda! Kinnar dinar atki! Kesmiş davrundit tuaşi. Da am yeriden arga bedotaset kuzulebatat vera tavisupal temazde. Gasagebia? Gali kebatono direktor. Tavisupal temazem terlet. Bevren yariya. Da istini. Çemde uketaste. Megi amiş şemdek. Kolot. Kargia. Con gaigo les patonem. Davale dito. Jodot. Jalk, davale. Agaki. Nagi. Nagada. Imas verase. Pageram. Nagi gadafsu. Nagada. Asla İdruseç Beder Buksi Sıra Beder Buksi Amerika Tavmurçun İdruseç Romeliz Çemisi Cabuki Sakvani Kağıdı Beder Burgis Üniversiteçi Şevedi Da Kamitatsa Didi Rusi Halkis Mutlina ve Şvilebis Chavishevskis, Belinskis, Dobrolyubovis, Kertsenis ideev. Es ideevi, chem sulshi samudamut aghivechda. Male mepis khelisuplebam Peterburgis universiteti dakhura, sakangebo gankarkulebamde. Me tavdove Ruseti, Ilya Javjavadzis, Niko Nikoladzisa da svata kvadakval, chem samshoblos, sakartvelos movashur. Odina Hedaitan, Archeninale, Artista. Chveninana, Chemchutunze. Deda! Tersa da boşur nesa, da uzges palio.
Кириса дал фарика. Их не купали. Хомгия магенасвали. Манга гатинао. Нанинао. Падаси на ядоно. Товар исконао. Дрес хом. Каргат гайгоне, чеми нанинао. Сату каргат гайгоне, хом вовезонао. Яв нана, вардо нана, яв нанинао. Маш, нуктинам. Гайгвизе, ицан сбеганао. Шен чейт биямасо, друга вотканао. Яв нана. Амбуби арасодес да бердебю. Меки да берди. Бегар амбре. Шени лексики исев ахал газда. Ваша сатапану мамалава.